მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხრიათ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტარო რაიდერისგან პროგნოზი, ინფორმაცია, აი ამის შესახებ ახლა ვიკითხეთ. რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? მოდით ვნახოთ, აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? Რას თქვენ უნდა იცოდეთ და არ იცით, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? ვნახოთ აბა, ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. როგორ ხედავთ ტარო თქვენ? როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? Ძალიან დიდ განცდებში ხართ. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ ჩანაფიქრის მიმართ? Მე მგონი ხედავთ თქვენ თვითონვე, რომ აქ არის თქვენი განცდები. თქვენი განცდები აი თითქოს რაღაცა კოშმარული სიზმრიდან გამოსვლის ტოლფასი რაღაც აი ესეთი განცდები გაქვთ, რომ ეს რა იყო, ეს რა ხდება ჩემს თავს. Situația რომელსაც, ესე იგი, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი, ესეთი სათაური აქვს ჩვენს ვიდეოს, ჩვენს გაშლას, ხო? ესე იგი, რას მოგიტანთ? Მაგრამ ჩვენ აქ დავსვით ასეთი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ ჩანაფიქრის მიმართ? Თქვენ ამ ჩანაფიქრის მიმართ თითქოს გამოძრავებთ რაღაცა შურის ძიება. Შურის ძიება ადამიანის თუ ადამიანების მიმართ თუ რაღაცა სიტუაციის მიმართ, რაღაცა ანგარიშ წორება. აი სურვილი გაწუხებთ თქვენ, რომ გინდათ, რომ რაღაცა გაასწოროთ, რაღაცა სამაგიერო გადაუხადოთ, რაღაცა მისი საწინააღმდეგო გააკეთოთ და ასე შემდეგ. რამდენად არის პერსპექტივა ამ ჩანაფიქრის შესრულების? აბა ვნახოთ, რამდენად არის ამ ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა. თქვენ ელოდებით შესაფერის მომენტს. თქვენ ელოდებით შესაფერის მომენტს. Იცით რა არის სიტუაცია, ესე იგი, რამდენად არის პერსპექტივა ამ ჩანაფიქრის შესრულების? ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა მაინც არ ჩანშემოკარგო. იცით რა არის, აი ეს არის ძალიან ისეთი საკითხია, შეიძლება არც უნდა განახორციელოთ თქვენ ეს ჩანაფიქრი. რას მოგიტანთ? მოდით აბა ვნახოთ და ისევ დაუბრუნდებით ამას. რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება? აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ჩანაფიქრის შესრულება? რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ? ჩემოკარგო, თქვენი მყოფებით ნახდათ, აი ნამდვილად რაღაცა პატივმოყვარეობის ხიბლში ხართ, შურის ძიების ხიბლში. აი ეს ჩანაფიქრი თქვენ, ეს ტიპიური შურის ძიება, აი ვიღაცა პიროვნების თუ ადამიანის მიმართ, აი შურის ძიების ტკბობაში ხართ. ერთი სული გაქვთ, როდის დაუგებთ მახეს, როდის გადაუხდით სამაგიეროს. თქვენი გონება არის ამღვრეული აი ამ უარყოფითი აზრებით. Am uarqopiti azrebit. Es ari karmuli karti. Tkven kholot moaxerxebt zalyan kargat ai tkveni biovelis dabinzurebas negativuri energiebit. Es ari ro tkven karmas daibevebt. Aba vnakhot meotkhe, ra reaktsiebi sheileba gamoitsios am chanafikrma adamianis tu adamianebis mkhridan. Aba vnakhot, ra reaktsia sheileba gamoitsios am chanafikrma ადამიანის თუ ადამიანების მხრიდან. როგორც ხედავ, აქ საუბარი არის მამაკაცზე. მამაკაცის მხრიდან გამოიწვევთ აი ძალიან დიდ სიმკაცრეს, სიცივეს, დაუნდობლობას. აი რატომ? რატომ ისე გულისთვის უნდა გააკეთოთ ეს, ხო? რატომ უნდა გააბოროტოთ ადამიანი, არ ვიცი? და მოდით ვნახოთ ბოლო, მეხუთე, რა ტარო რა რჩევას გაძლევთ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? აბა ვნახოთ,
Rarcevas gazlevt tkvent aro am chanafiktan mimartebashi siqvaruli. Miteveba, datmoba, ratkma unda. Datmoba siqvaruli miteveba. Siqvaruli es aris udzlieresi energia samqaroshi, romlidats sheileba zalyan bevri ramis miqtseva. Tkven apirebt amis miqtsevas ragatsa zaladobit, shurizziebit, ragatsa bogmit, siborotit ugatsravat. Magram tkven tarok tavazobt da abat chaiqedet tkvens guls sheekitxet tu umjobesi ar aris rom siqvarulis iaraghi daupirispirot kho aris uketesi kho da siqvarulis energiit ibrzolet chemokargo qvelapris mimart da qvelas mimart aris is boroti iman tsudi gagiketat tkven siqvaruli daupirispiret tkven miteveba daupirispiret da motbineba da upro ai sasiketo energiebit aivsebit da icit ra aris ai aset dros mas gauqvirdeba kidevats rom ai me rogort sudat movekhetsi am adamians da is kide nakhet ar gaborotebula khom gesmit ai aset rames gaifikrebs ramdenat kargi adamiani qopila chemtan shedarebit me mas ramdeni tsudi rame gavukete da is kide nakhet rogori kargi adamiani qopila და ის აუცილებლად ინანებს, აუცილებლად შერცხვება თავისი საქციელით, აუცილებლად. დაფიქრდება და იტყვის, რომ რა კარგ ადამიანთან მქონია მე ურთიერთობა და მე კიდე როგორ მოვიქეცი. ასე რომ შემოკარგო არ გისურვებთ, არავითარ შემთხვევაში, არა და არა შურისძიებას. არც ერთ შემთხვევაში არ არის გამართლებული შურისძიება. უბრალოდ იმ მოთხოვ ცუდი გაგიკეთათ და თქვენ მზადხართ რომ უარესი გაუკეთოთ. რა გამოდიხართ თქვენ იმაზე უარესი? ხომ არ გინდათ რომ იმაზე უარესი იყოთ, ხო? ამიტომ თქვენ მიუტევეთ, გაჩუმდით, გაატარეთ, დაიწყეთ ახალი ცხოვრება, წარსულში გაუშვით ეს ამბავი. გესმით? უფრო კარგად დაგიმახსოვრეთ ეს ადამიანი და არ გაბოროტდება. იქნებ თქვენზეა დამოკიდებული სწორედ მისის სულის გადარჩენა, არ გიფიქრიათ ამაზე? და თქვენ რომ შური იძიოთ, ის კიდევ უფრო გაბოროტდება. აი ესეთი ნიუანსები აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. მეორე ვარიანტი. რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? პირველი. როგორ გხედავთ თქვენ ტარო ამ ჩანაფიქრის მიმართ? როგორ გხედავთ ამ ჩანაფიქრის მიმართ? ეს რაღაც პარტნიორული ურთიერთობაა ჩანაფიქრის მიმართ. თქვენ გაქვთ რაღაცა დასახული მიზნები და გზა. გზა, რომელიც დაკავშირებულია უფრო ფინანსებთან. აბა ვნახოთ. მეორე, რამდენად არის ეს პერსპექტივა, ამ პერსპექტივის შესრულება? ხო, რამდენად არის პერსპექტივა ამ ჩანაფიქრის შესრულების? ესე იგი მეორე, ამ ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა არის, მაგრამ საჭიროა უფრო მეტი მოქმედება და ნაკლები ემოციები და ფიქრები, უფრო მეტი აქტივობა. და არ გინდათ იმდენად ფიქრობთ, იმდენად ნერვიულობთ, რომ ეს ნეგატივი აფუჭებს გესმით, აი იმ მადლის შემოსლას, რაც თქვენ გჭირდებათ აი ამ თქვენი ჩანაფიქრის შესრულებისთვის. როგორც ჩანს, აქ თქვენი მიზნები და თქვენი ჩანაფიქრი დაკავშირებულია ფინანსებთან. ფინანსებთან, აი აქაც. მესამე, რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება? რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება? აბა ვნახოთ. ჩანაფიქრის შესრულება რაღაც დაკავშირებულია რაღაცა პრობლემასთან. თქვენ რომ გონიათ, რომ ეს ჩანაფიქრი თქვენთვის აუცილებელია სასიცოცხლოდ და გაგაბედნიერებთ, აქ ჩანს პირიქით. ძალიან ფრთხილად იყავით თქვენს ჩანაფიქრთან. რა გაქვთ ჩაფიქრებული, ძალიან ფრთხილად იყავით. არ განიცადოთ, ჩემოკარგო მარცხი, აწონდაწონეთ ყველაფერი, სანამ თითოეულ ნაბიჯს გადადგამთ. მეოთხე, რას მოგიტანთ ჩანაფიქრის, არა, ეს უკვე იყო, მეოთხე,
ესე იგი, რა რეაქციები შეიძლება გამოიწვიოს ამ ჩანაფიქრმა ადამიანების თუ ადამიანის მხრიდან? ადამიანების თუ ადამიანის მხრიდან? Am ადამიანების თუ ადამიანის მხრიდან გამოიწვევს ეს ჩანაფიქრი რაღაცა ჩაფიქრებას, რაღაც ისეთი დარდს, რაღაც გამოვალ მდგომარეობაში ჩავარდნას და რაღაც თითქოს უფრო ხო რაღაცა ემოციური გარღვევა, რომელიც ხელშეუშლის ხელის შეშლა ჩანს, აქ ვიღაცა პიროვნებისთვის ჩანს ხელის შეშლა, ძალიან მაგარი ხელის შეშლა ჩანს ფინანსური თვალსაზრისით. აქ რაღაცა ისეთი ვარიანტი ჩანს, რომ თქვენ გინდათ რაღაცა თქვენი საქმე აიწყოთ ვიღაცის ხარჯზე, ვიღაცის დაძირვის ხარჯზე, ვიღაცას გინდათ რომ საქმე გაუფუჭოთ, რაღაც აი აქ ესე ჩანს. Აქ ჩანს აი ამ ადამიანის, ამ ვიღაცის დათრგუნვა, ნერვიულობა იმის გამო, რომ თქვენ ჩაიფიქრეთ აი ეს. ან და არის კიდე მეორე ვარიანტიც, რომ თქვენ ვერ მიგდით საქმე აქ კარგად, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ემოციები აგერ ჩანს და აი თქვენ რას მოგიტანთ, ესე იგი მესამე იყო აი ეს, რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება, აი ეს იყო, ხო? და აი ეს ჩანაფიქრი მოგიტანთ კრახს, მინდა გითხრათ, ეს როგორც აი გამაფრთხილებელი ინფორმაცია ისე მიიღეთ. არ არის აუცილებელი, რომ პირდაპირ თქვენზე რეზონირდეს. ეს არის საჯარო გაშლა. უკაცრავად. და აი ეს თქვენი მდგომარეობა ძალიან იმოქმედებს კიდევ სხვა ვიღაცა ადამიანებზე თუ ადამიანზე. ემოციურად, აი ძალიან იმოქმედებს, ინერვიულებს. ამიტომ გაუფრთხილდით თქვენს თავსაც და სხვებსაც, გაიზიარეთ მათი აზრები, რომ შეცდომა არ დაუშვათ. მეხუთე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში. ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში. გადადგით სწორი ნაბიჯები, რაღაცა ახალ საქმეს კიდევთ ხელს, შემოკარგო სწორი ნაბიჯები, სწორი გზები გამონახეთ, აი სწორი გზები, სანამ თითოეულ ნაბიჯს გადადგამთ, სწორი გზები გამონახეთ. და ეს არის რაღაცა კონფლიქტის ზონიდან გასვლა. ცდილობთ, რომ რაღაც გამოხვიდეთ, რაღაც აი კონფლიქტი არის თუ რაღაცა დაძაბული სიტუაცია არის თუ რაც თქვენ ჩანაფიქრი არის დაკავშირებული ძირითადად ამასთან, რომ აი გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა მძიმე სიტუაციიდან. კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ ტაროსგან, ასეთი ინფორმაცია მოდის მეორე ვარიანტისთვის, რომ იმის გამო, რომ თქვენ გახვიდეთ აი ამ კონფლიქტის ზონიდან თუ ამ უსიამოვნებიდან, ხო, არ უნდა გადადგათ სულელური ნაბიჯები. სიჩქარეში სულელური ნაბიჯები არ გადადგათ. აი ეს რჩევა აქვს აროს თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. და ნუ დააზარებთ სხვა ადამიანსაც. და მესამე ვარიანტი. რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? აბა ვნახოთ. კარგად აღჩეხოთ კიდე. ზოგიერთი მეუბნება, რომ ხმამაღლა ჩაწერეთ ვიდეო. აი აქვე მაქვს, აი აქვე მაქვს დაკიდებული მიკროფონი და ხომ არ ჯობდა რომ თქვენ გამოცვალოთ ტექნიკა შემოკარგებო, იმიტომ რომ მე პირდაპირ მიკროფონში ვსაუბრობ. ხო, ესე იგი, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? როგორ გხედავთ თქვენ ტარო ამ ჩანაფიქრის მიმართ? მეორე, რამდენად არის პერსპექტივა ამ ჩანაფიქრის შესრულების? მესამე, რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება? მეოთხე, რა რეაქციები შეიძლება გამოიწვიოს ამ ჩანაფიქრმა ადამიანების თუ ადამიანის მხრიდან? მეხუთე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ ჩანაფიქრის მიმართ? ამ ჩანაფიქრის მიმართ თქვენ ჩანხართ გამარჯვებული, ძალიან კმაყოფილი. ჩანაფიქრი შეიძლება ითქვას, რომ აქაც რაღაცა ფინანსებთან
არის დაკავშირებული თქვენს კეთილდღეობასთან, რაღაცა კარიერასთან. Აი ნახეთ. Ai monetebi, monetebi, monetebi. Mesame varianti. Mesame varianti stuis vambop. Vizedați rezonirte pe ehlas informație. Imi stuis aris. Mesame varianti. Vizedați apucapi crebuli finansuri. Ai sargeblis upro ganvitareba. Upro meti finansuri sargebeli. Arierulic insula. Ai rugur credeau. Când aru am ceana pe cris mimart. Argat, argat, argat. Armat eba da guela peri. Meore. Ramdina tars perspectiva am ceana pe cris. Cesurule bizabav nahot. Am ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა არის პირდაპირ თქვენთან, თქვენ ზია დაკავშირებული, თქვენ მრავალმხრივი შესაძლებლობა გაქვთ მენტალურად, ფინანსურად, ემოციურად, ენერგეტიკულად გეწყობათ ხელი ყველანაირად, რომ კარგად და შესრულდეს ის, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Მესამე. Რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება? Რას მოგიტანთ ჩანაფიქრის შესრულება? Თანამ ჩანაფიქრის შესრულება მოგიტანთ ძალიან დიდ კმაყოფილებას. Არ არის გამორიცხული, რომ რაღაც პარტნიორული ურთიერთობაც დაიწყოს აი ამ ჩანაფიქრთან ერთად. Და ესე იგი მეოთხე ვნახოთ ახლა რა რეაქციები. Მე მოკლედ გეუბნებით, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო. Მოკლედ, მოკლედ პასუხებს. Მეოთხე. Ra reacției შეიძლება გამოიწვიოს ამ ჩანაფიქრმა ადამიანების თუ ადამიანის მხრიდან. Ადამიანების თუ ადამიანის მხრიდან. Ჩანაფიქრი. Ai პირდაპირ არ ვიცი. Ai სულ მონეტები, სულ ენერგია, მშვიდობა, წარმატება. Ai ძალიან კარგი კარტია მოვიდა. Ესე იგი, რა შეიძლება გამოიწვიოს ადამიანების მხრიდან. Ინტერესი. Ინტერესი, დაინტერესება ამ თქვენი საქმიანობით და გვერდში დგომა. Და მეხუთე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Ტაროს რჩევა თქვენთვის ამ საქმესთან დაკავშირებით. Გამოიჩინეთ გაწონასწორებულობა და სანამ თითოეულ ნაბიჯს გადადგამთ, აწონ დაწონეთ შემოკარგოთ თქვენს ქვეცნობიერ შეეკითხეთ. Ემოციები, ემოციებია დართული აი ამ საქმიანობაში და თითქმის ნახევარი საქმე უკვე მიღწეული გაქვთ თქვენ. Da, იცით როგორ რაღაცა თან თითქოს რაღაცა დამატებით კიდე გზისკენაც იყურებით. Გზისკენ არის ვიცი განგზავრება გინდა თუ რა გინდათ, თქვენ პარად გეხართ თქვენს გზაზე და აგრეთვე არიან ადამიანები, ვინც გვერდში გიდგანან. Გესმით, ჩემო კარგო. Არიან ადამიანები, ვინც გვერდში გიდგანან. Და აი თქვენზეა დამოკიდებული, იცით, მათ თითქოს მათი ბედიც, რაღაც აი ესეთ ინფორმაცია. Თითქოს ადამიანებს მართავთ თქვენ, თქვენ გიჯერებენ, აი რაღაც ესეთი კომპეტენტური პირი ხართ თქვენ მათთვის, აი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თქვენ ფლობთ ფინანსებს, თქვენ შეგიძლიათ მართვა ფინანსების და რაღაცა საახლობლოშიც, საახლობლოშიც დიდი პატივისცემით სარგებლობთ. Აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. Ასე შემოკარგებო, ეს იყო საჯარო გაშლა. Თავს ვერ დავდებ ამ ინფორმაციის სიზუსტეზე ყველაზე. Რამდენადაც არხი გამოწერილია 5000 ადამიანს და ეს წარმოუდგენელია, რომ 5000 ადამიანზე რეზონირდეს ახლა ან პირველი, ან მეორე, ან მესამე ყველა, ყველა შეკითხვაზე პასუხი, ხო? Აი თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისიც იყო აი ესა თუ ის ინფორმაცია. Პირველი, მეორე თუ მესამე ვარიანტი. თქვენ თვითონ მიხვდებით. Და ვიზე რეზონირდებოდა. Ვიზე რეზონირდა. Აი ასე რომ დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებათვის. Თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებათვის. Ჩემთვის, როგორც ინფორმაციის როგორც ტაროლოგისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს, აი ამ დასათაურებით. Რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. Ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი მითითებული, ჩემი ტელეფონის ნომერი, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი და Skype-ი.
სადაც ჩვენ შეგვეძლება ვიდეო ზარის საშუალებით დავუკავშირდეთ ერთმანეთს და თქვენი შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტაროს კარტი. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის. შეგახსენებთ ჩემს ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ასეთნაირად მინდა გისურვოთ ბედნიერი დღეები, ჯანმრთელობა, წარმატება, ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.